ეს არის ძმაო ელარჯი. ვამზადეთ ელარჯს. ჩემი ძმა მურთაზი და ილიჩი. ეს ჩვენი კარავი, ეს ჩვენი ბუდკა. გავალთ მერე თუ წევინადირებთ, თუ რაღაცა იქნება. წევინადირებთ, თუ არა და მაღაზიის კმაყოფილი ვართ, რაც გვაქვს. ელარჯი გინდა, კუჭმაჯი გინდა, ყველაფერი, წვადი, ეგ. კაია, შველის წვადი მართლა კარგი ყოფილა რა, კარგი. აბა ეს მეიდანი ყველი. სადაა ყველი მურთას? აი ეს. ცელოფანში რო არ ხო? ხო. აგერ აჰა. დავქრა. ჩამიყარი ეხა. ხო არა, აქ ამას მნიშვნელობა არა, არა. ხო და ჩაყარე. ესა, ახლა როგორ? ესე. მეორეც გავხსნა? ჯერ ის გახსენი, მაგრამ ჯერ. ხო, მიდი, იმას ცეცხლი უნდა მაგ მურთას. ორი, კარგად ორი. კარგი, ახლა მე ვეხმარები მე. თო ცოდვა ეს სამარგებლოს წარმომადგენელი. კი, შენ კინოს იგებ გირა.